მამაო ჩვენო, რომელი ხარ ცათა შინაც, მიდაიყავნ სახელი შენი, მოვედინ სუფევა შენი, იყავნ ნება შენი, ვითარცა ცათა შინა ეგრეცა ქვეყანასა ზედა, პური ჩვენი არსობისა მომეთ ჩვენ დღეს, დამომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენნი, ვითარცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა, და ნუ შემიყვანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ მიხსნენ ჩვენ ბოროტისაგან. რამე თუ შენი არს სუფევა, ძალი და დიდება, მამისა, დაძისა და წმინდისა სულისა, აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამენ. რომელი დამკვიდრებულ არს შეწევნითა მაღლისაითა, საფარველსა ღმრთისაზეცათა ისა განისვენოს. რქვას უფალსა, ხელის აღმყრობელი ჩემი ხარი შენ და შესაბედრებელი ჩემი. ღმერთი ჩემი და მე ვესალ მას, რამე თუ მან გიხსნეს შენ საფრთხისა მისგან მონადირეთა ისა და სიტყვისა მისგან განსაკრთომელისა. ბეჭს საშუვალითა მისითა ქფარვიდეს შენ და საგრილსა ფრთეთა მისთასა ესვიდე. საჭუროლად გარემო გადგეს შენ ჭეშმარიტება იმისი. არა გეშინოდის შიშისაგან ღამისა და ისრისაგან, რომელი ფრინავნ დღისი. ღვაწლისაგან, რომელი ვალნ ბნელსა შინა. შემთხვევისაგან და ეშმაკისა შუა დღისა. დაეცნენ მარცხენით შენსა, ათასეულნი და ბევრეულნი მარჯვენით შენსა. ხოლო შენ არა მიგიახლნენ, ხოლო შენ თვალითა შენითა ხედვიდე და მისაგებელი ცოდულთა იხილო. რამე თუ შენ უფალი ხარ სასო ჩემდა და მაღალი გიყოფიე შესაბედრებელა ჩემდა. არა შევიდეს შენ და ძვირი და გვემაი არა მიახლოს საყოფელთა შენთა. რამე თუ ანგელოს და მისთა და უბრძანებიეს შენთვის დაცვა ჩემდა, ყოველთა შინა, გზათა შენთა. ხელთა მათთა ზედა აღგიპყრან შენ, ნუსა და წარსე ქვარსა ფეხი შენი. ასპიცსა და ვასილისკოსსა ზედა ხვიდოდი და დასწრკუნო შენ ლომი და ვეშაპი. რამე თუ მე მესვიდა და ვიხსნა იგი და დავიფარო იგი, რამე თუ იცნა სახელი ჩემი, ხმახო შემდამო და მე ვისმინო მისი, და მისთანა ვიყო ჭირსა შინა. ვიხსნა იგი და ვადიდო იგი, დღეგრძელობითა განვაწყო იგი და უჩვენო მას მაცხოვარება ჩემი. დიდება მამასა და ძესა და წმიდასა სულსა, აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, დიდება შენ და. მოწყალებისა კარი განგვიღე, კურთხეულო ღვთის მშობელო, რათა რომელნი ესე შენ გესავთ, არა დავეცნეთ, არამედ განვერნეთ წინააღმდგომთა მტერთაგან, რამე თუ შენ ხარ ცხოვრება ნათესავისა ქრისტიანეთასა. ამინ. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. წმინდას უფალი, ღმერთი ჩვენი, მოწყალებითა შენითა გვაცხოვნენ ჩვენ. ამინ. ღმერთის დღესა შენ.